ახალგაზრდების განვითარება და ამიზნი შექმნილი პროგრამები იქნება ჩვენი მომდენო სასაუბრო თემა, უფრო კონკრეტულად კი ISEC-ის პროგრამა, რომელიც 1958 წლიდან არსებობს და 120-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი, მათ შორის საქართველოშიც 2006 წლიდან. ითვლება, რომ ISEC-ი მსოფლიოში ერთ-ერთი დიდი ახალგაზრდული გაერთიანებაა და მისი მთავარი მიზანი კულტურული ბარიერების დაძლევა და ლიდერების განვითარებაა. პროგრამა ძირითადად გაცვლილ პროგრამებს მოიცავს სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც ამ პროექტში ჩართულ ახალგაზრდებს საშუალება აქვთ თავიანთი უნარები გამოავლინონ და განავითარონ კიდეც ეს უნარები. უფრო დეტალურად რას გთავაზობთ ISEC-ი, პროგრამის ბათუმის ოფისის წარმომადგენლები გვეტყვიან, რომლებიც სტუდიაში უნდა შემოგვერთდნენ, თუმცა როგორც ჩვენ უკვე დაანონსე, მოდი ჯერ ვნახოთ ISEC-ის შესახებ მოკლე ვიდეო, შემდეგ კი უკვე სტუმრებთან ერთად დავბრუნდეთ ეთერში. მოგესალმებით ჩინეთიდან, კერძოდ კი შანხაიდან. აქაც ISEC-ი ჩამოვიდა თავიდან, უკვე მეხუთე თვეში სრულდება ყოფნის. ჩემი ისტორია დაიწყო ზუსტად 1 წლის წინ, როდესაც ISEC-ის და ISEC-ის გაცვლითი ერთობლივი გაცვლითი პროექტი დაიწყო და წავსულიყავ იტალიაში. რომელიც ამ პროექტმა ფაქტობრივად შეცვალა მთელი ჩემი ცხოვრება. პირველ რიგში გავიგე ძალიან ბევრი რამ საკუთარ თავზე, როგორც დადებით ესე უარყოფითი. რამდენად რისკიან შემიძლია, რამდენად გამბედაო შემიძლია, როგორ შემიძლია დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღება. ასე შემძინა მეორე ოჯახი, ჩემი ფოსფორმის გულისხმობ, რომელთანაც უკვე ორჯერ ვიყავი ჩასული პროექტის შემდგომ. მთელი პროექტის განმავლობაში იგრძნობთ რამხელა პასუხისგებლობა გეკისრებათ ბავშვების წინაშე პირველ რიგში და რომ მართლაც შეგძლიათ უკეთესი მომავალში თქვენი წვრილი შეიტანოთ. დეტო ფატო იტალიურად ნიშნავს said and done. და სწორედ ამ მას მიხვდებით მთელი ყოფნის განმავლობაში, რაც გულისხმობს ეს. ჩემსთანავე გავწევრიანდი ISEC-ში და გავხდი გუნდის ლიდერი. შემდგომ ამ პროექტმა მიბიძგა რომ ჩამოსულიყავი უკვე ჩინეთში და მე მეღოთ ძალიან ბევრი ცეთი რისკიანი გაწყვეტილება, რითაც დღეს ვამაყობ. თუმცა ეს მხოლოდ ჩემი ისტორია, დაწუნებულა შენი პროექტი, დაწუნებულა შენი საინტერესო იქნება, ამიტომ რაღაც ელოდები. ჩვენ დაუბრუნდით, ვიხილეთ ვიდეო ISEC-ის შესახებ, რომ ISEC-ის ერთ-ერთი მონაწილე სალომე ნიაური საუბრობდა ამ ვიდეოში და ჩვენ შეგვიძლია უკვე ISEC-ის ბათუმის წარმომადგენლები მოვიწვიოთ. ნონა ქოქოლაძე, საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და კრისტინა მიქელაძე, საგარეო მოხალისეობრივი პროგრამების მენეჯერი. შემოგვიერთდით და დავიწყოთ საუბარი, რას თავაზობთ ახალგაზრდებს და მომავალ ლიდერებს განვითარებაზე. ჯერ გვინდა რომ მოგვიყვეთ მოკლედ ISEC-ის შესახებ, არ ვიცი, ვისკნებავთ რომ გასცეთ ამაზე პასუხი. ცოტა რა ჩვენ თქვით უკვე, ISEC-ი არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი გაერთიანება, ახალგაზრდული გაერთიანება. გვითხარით, აი რას წარმოადგენს, აი მაყურებელმა რომ გაიგოს რა არის ISEC-ი. პროექტში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. რა შეიძლება ISEC-ს? ISEC-ი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული ორგანიზაცია, რომელიც ერთადერთ მიზნები მისი, თქვათ, ამოცანები მიმართულია სწორედ ახალგაზრდების ჩართულობაზე და აქტივობაზე. ISEC-ი საქართველოს 2006 წელს და ბათუმში 2013 წლიდან დაიწყეს როგორც ISEC-ის ამოცანებისა და მიზნების განხორციელება. რა შეიძლება მის ძირითად სტრატეგიებს? ეს არის ზოგადად სტუდენტებზეც და ასევე მოსწავლეებზეც მორგებული. ხშირად მოსწავლეებსაც და სტუდენტებსაც და უფრო ზემოთ წლის სასაკის ადამიანებსაც ერევათ ხოლმე ეს რომ გონიათ არის საგანმანათლებლო პროგრამები, როგორც არის მაგალითად ერასმუსის. ამიტომ მინდა აქ მოკლე განცხადება გავაკეთო ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის საგანმანათლებლო პროგრამები, ძირითადად არის სამი ძირითადი პროგრამა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ეს არის პირველი მოხალისეობრივი, მეორე ეს არის როდესაც სტაჟირების მიღების მხრივ მიდიან და მესამე ეს არის უკვე უშუალოდ სამუშაო დროდესაც მიდიან. ანუ როგორც ასეთი საგანმანათლებლო პროგრამა ISEC-ს არ აქვს, მაგრამ გვაქვს ესეთი სამი განსხვავებული პროგრამები. ასეთი გვაქვს კი 18 წლიდან 29 წლამდე გვაქვს. 29 წელი. უკვე ჩამოწერილი ვარ ISEC-ის პროგრამისთვის. ესე 5 წელი მაქვს მონაწილეობისთვის. ძალიან კარგი. თქვენთან გადმოვალე ხა კითხვით, რა პროგრამებია, რომლებიც უკვე განახორციელეთ ბათუმელი ახალგაზრდებისთვის? დაახლოებით თუ სტატისტიკაც გახსოვთ, დაახლოებით რამდენი ადამიანი მონაწილეობდა ამ თქვენს პროექტებში ჯამში? სხვადასხვა სახის გონიძიებებს გეგმავთ ხო? მარტო ევროპაში მოხალისეობა ხო არ არის, რაღაც ფორუმებიცაა, მე მინახავს მაგრამ. კი ბატონო, ბევრია სხვათა შორის. მოგახსენებთ პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ მოგვიწვიეთ დღეისთვის. რა შეეხება ჩვენს პროგრამებს, ძირითადად როგორც ნონა მახსენა, სამი სახის პროგრამა გვაქვს. ბათუმში ბევრი ახალგაზრდა არის დაინტერესებული, ვისაც უნდა რომ წავიდეს თუნდაც ევროპაში ან აზიაში. პროგრამები განსხვავებულია როგორც დროის შუალედით, ასევე
სტატისტიკითაც. ყველაზე ხშირად გამოხმაურებადი პროგრამა დღეისობით არის მოხალისეობრივი პროგრამა, რომელიც მოიცავს დაახლოებით 6 კვირას. ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში. თუმცა უფრო გრძელვადიანი პროექტები. კი, კი, მეორე არის სტაჟირების პროგრამა, როგორც ნონა მახსენა და მესამე, ანუ 6 კვირიდან 12 კვირამდე გრძელდება, მესამე არის 6 კვირიდან 1 წლამდე გრძელდება, გვაქვს როგორც აზიაში, ასევე ევროპაშიც. აი მიმართულებებზე შეგიძლიათ გითხრათ აი მაგათი თქვენ სტაჟირების პროგრამა თქვით, ასე რაღაცაო სამუშაო. აი რა მიმართულებებით, რა სფეროებით დაინტერესებულ სტუდენტებს და ადამიანებს შეუძლიათ ამ პროექტებში მონაწილეობის მიღება, რომ უთხრათ განმარტოთ თან. პირველი რაც შეეხება, იმას ვიტყვი, რომ ჩვენ გვაქვს გაეროსთან ერთად ჩამოყალიბებული 17 მდგრადი განვითარების მიზანი და სწორედ თითოეული პროგრამა იმსახურება ამ ერთ-ერთ მიზანს. პირველი, რომელიც ყველაზე ხშირად და ყველაზე ასე ვთქვათ მოთხოვნადია, არის განათლების ხარისხთან დაკავშირებული. ასევე არის შიმშილთან დაკავშირებული, ჰაერის დაბინძურება, წყლის დაბინძურება, არის ეკოლოგიური პრობლემები, არის ჯანმრთელობის შესახებ, ჯანსაღი ცხოვრების შესახებ პროგრამები. ამ 6 კვირის განმავლობაში, როდესაც პირველი ირჩევს მონაწილე ნებისმიერ ქვეყანას, პირველი, რომელსაც რასაც ჩვენ ვაკეთებთ, არის დახმარება ჩვენი მხრიდან ყველანაირად, ვითაც შეიძლება. აა, ეხლა ერთი კითხვა გამიჩნდა. აი ესეკით მიდიან სხვა ქვეყნებშიცაა ეს ორგანიზაცია და თუ არ ხოლმე შემთხვევა, რომ სხვა ჩამოდის აი ესეკის პროგრამით საქართველოში? კი. ანუ ვიტყვი მაგასთან დაკავშირებით, ანუ რამდენიმე დეპარტამენტი გვაქვს ჩვენ აისექსში. ერთ-ერთი დეპარტამენტი არის პასუხისმგებელი ახალგაზრდებზე, რომლებიც ჩვენთან მოდიან. მეორე არის ახალგაზრდებზე, რომლებიც ჩვენგან მიდიან სხვადასხვა ქვეყანაში. სხვათაშორის წელსაც ველოდებით და საკმაოდ კარგი ნაკადი გვყავს. ახლა მაისის ბოლოდან ჩამოვიდა. რამდენი ადამიანი ჩამოდის? დაახლოებით წინა თვეში ახლა რომელიც დამტკიცდა უკვე პროექტზე, არის 15-მდე ახალგაზრდა და ანუ პროექტის ფარგლებში კიდევ ანუ დროსთან დაკავშირებით, ანუ როგორც ანუ გათვალისწინებული როგორც არის პერიოდის მიხედვით, კიდევ ველოდებით ბევრ ნაკადს მივიღებთ. წლის განმავლობაში რამდენი ადამიანის გაშვებას ახერხებთ აი ამ გასმითი პროგრამებით, რამდენმა ისარგებლა და ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება? კიდე ერთხელ რო უთხრათ მაყურებელს, აი ასაკი უკავით 29 წლამდე ადამიანებს შეუძლიათ მონაწილეობის მიღება, კიდე რა არის საჭირო იმისთვის, სადნო მოგაკითხონ აი ეს დეტალები რო უთხრათ, იმიტომ რომ დარწმუნებულია ბევრმა ისარგებლა, თუმცა ბევრმა არც ისარგებლა. კი ბატონო, პირველ რიგში რასაც აკეთებს, ჩვენ ბევრ ინფო შეხვედრებს ვაკეთებთ უნივერსიტეტებში, ასევე სკოლებშიც ვატარებთ, მაგრამ კი ბატონო. რთულია ამ პროექტის სარგებლობა? არ არის რთული. პირველ რიგში რასაც აკეთებენ, რეგისტრირდებიან ჩვენს პორტალზე, რომელიც არის isec.org. 48 საათის განმავლობაში უკავშირდებით ჩვენ წარმომადგენლები, isec ბათუმის წარმომადგენლები და ვაცნობთ ყველა პირობებს, შემდეგ ნიშნავთ შეხვედრას. ამ შეხვედრაზე განვიხილავთ თუ რომელი ქვეყნით არის დაინტერესებული ჩვენი მონაწილეები. აი მაგალითად მახოს უნდა ჩინეთში წასულა 6 კვირით. კი ბატონო. არის 25 წლის ახალგაზრდაში. აი რა უნარები უნდა ქონდეს სახოს? პირველი რომელიც თქვენს პროგრამაში. კი ბატონო, ასაკი ხელს უწყობს. ასე შეგიშალე ხელი, რომ ჩინეთში მიშო ახლა. ჩინეთში სხვათაშორის არ არის ცუდი საინტერესო ქვეყანა. კი ბატონო. რა უნარები ჭირდება? ანუ ენის ცოდნა. კი. პირველი რა ყურადღებას ვაქცევთ მინიმუმ B1 დონე მოთხოვნაში, მე რაც ნახე. მინიმუმ B1 დონე იყო. ხო, კი ბატონო. თუმცა B1-ითაც შესაძლებელია. B1-ითაც შესაძლებელია. ძალიან დაბალი დონე. მოხალისეობრივი პროგრამისთვის დამაკმაყოფილებელია B1 დონე. რაც შეეხება სტაჟირებას, მინიმუმ B2 უნდა გქონდეთ, ასევე სამსახურისთვის B2 C1 დონე. ხო, თქვენთან ამაკ ერთი კითხვა. პრინციპში ჩვენ გადაცემის დროსაც ნელ-ნელა ვამთავრებთ, მაგრამ მინდა რომ მოვასწროთ ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ასეთი პროგრამებიდან სწავლობენ ხოლმე ადამიანები, უბრალოდ კი არ სწავლობენ, ფაქტია, არის networking-ის რო ეძახიან, ხო, კავშირების გაკეთება, შეძენა. რამდენად ხშირია, რომ აი ისეკის მონაწილეები სხვადასხვა პროგრამის სხვადასხვა დროს იკრიბებიან, იკრიბებიან ხოლმე, იმიტომ თქვენ საიძებ ნახე, რაღაც ფორუმებს აწყობთ ხოლმე და რა საშუალებას აძლევს ეს კავშირების შექმნა სხვადასხვა
თანამოაზრეებთან თქვენ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც თქვენი მონაწილეები არიან. დიახ, დავამატებდი იმას, რომ ბათუმის ელსი ბათუმის ჯგუფში არა ვართ მხოლოდ ქართველი სტუდენტები და მოსწავლეები, ნუ მოგეხსენებათ, რომ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობს ძალიან ბევრი ინდოელი სტუდენტი და შესაბამისად ყავს მათი გარკვეული ჯგუფიც, რა თქმა უნდა. შესაბამისად ჩვენი ყოველდღიური აქტივები არის მიმართული უფრო მეტად ახალგაზრდული აქტივებებისთვის, ვიწყოთ ძალიან ბევრ მოსწავლეებს, მათ შორის გვაქვს აკადემიებთან შეხვედრა უნივერსიტეტებთანაც და ძირითადად ჩვენი აქტივები ემსახურება მათ განვითარებას, რომ აი ქართველსა და უცხო სტუდენტებს შორის არ იყოს ცოტა ეს რაღაცა ბარიერი და მათ შეძლონ ერთმანეთთან კომუნიკაცია. ძალიან დიდი მადლობა, მე უნდა დაგემშვიდობოთ ჩვენ, უფრო სწორად, ნონა ქოქოლაძე, საზოგადოებას ურთიერთობის მენეჯერი და კრისტი მიქელაძე, საგარეო მოხალისეობრივი პროგრამის მენეჯერი. იყვნენ ჩვენი განცემის სტუმრები.